მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის დასაწყისში შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ზე. დღემდე ჩვენს გადაცემაში კი ვისაუბრებ ფარისებრი ჯირკვლის დაავადებაზე. რა არის ფარისებრი ჯირკვალი, როგორია მისი დაავადების მიმდინარეობა და როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ ვიმკურნალობთ ამ დაავადებაზე? საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემა ამის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი ენდოკრინოლოგი ლილი კაკოშვილი მოგცემს. მოგესალმებით ქალბატონო ლილი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონო ლილი, პირველ რიგში დაგისვამთ კითხვას, რა არის ფარისებრი ჯირკვალი და რამდენად მნიშვნელოვანია ის ადამიანის ორგანიზმისთვის? მადლობა მოწვევისათვის. მოგესალმებით ჩვენო მსმენელებო და მაყურებლებო. შევეცდები ამ მოკლე დროში მოგაწოდოთ ინფორმაცია ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციაზეც და მისგან გამოწვეულ დაავადებებზეც. ფარისებრი ჯირკვალი მიეკუთვნება ენდოკრინულ სისტემას, ანუ შინაგანი სეკრეციის ჯირკვალს, რომელიც გამოიმუშავებს ჰორმონს და გადადის სისხლში ჰორმონი. ჰორმონს აქვს გარკვეული დატვირთვა და ასრულებს ჰორმონის რაოდენობის მიხედვით სრულდება ფუნქცია. მისი ფუნქცია რა? ფუნქცია აქვს ზოგადად ფარისებრი ჯირკვალს ადამიანის ორგანიზმისათვის. კითხვიდან გამომდინარე, საკმაოდ დიდი ფუნქცია აქვს ფარისებრი ჯირკვალს. მისი ნორმალური ფუნქციონირება თითქმის აი ყველა მხრივ პრობლემა ეხსნება ადამიანს, მაგრამ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევა ძალიან ბევრ პრობლემებთან დარღვევას ბევრ პრობლემებთან მიყვართ. კონკრეტულად ფუნქციის დაქვეითება იწვევს რიგ გართულებებს, როგორც ცენტრალური ნერვული სისტემის მხრივ, გულ-სისხლძარღვთა სისტემის მხრივ, გონებრივი განვითარების მხრივ, გონებრივი ჩამორჩენილობის უმაღლესი ხარისხი, კრეტინიზმი, ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის უკმარისობითაა გამოწვეული, ზრდაში ჩამორჩენა, ლილიპუტობას, ჯუჯას რომ ეძახით, ჰიპოქონდროზი, ეს ყველაფერი გამოწვეული არის ფარისებრი ჯირკვლის. ყველაზე ასე ვთქვათ, სერიოზული პრობლემები ფარისებრი ჯირკვლიდან მოდის და ძალიან უკმარისობი და საკმაოდ სერიოზული. გულ-სისხლძარღვთა სისტემას აზიანებს, კუჭ-ნაწლავის სისტემას აზიანებს, აბსოლუტურად კანს, აბსოლუტურად არჩება ორგანიზმის სისტემა, რომელსაც ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია არ არეგულირებდეს. საინტერესოა, რა არის მისი დაავადების გამომწვევი მიზეზები, ქალბატონო ლილი? დაავადების გამომწვევი მიზეზები მრავალფეროვანია. ერთ კონკრეტულ მიზეზს ჩვენ ვერ დავასახელებთ. გამომდინარე მიზეზებს შეგვიძლია პირველ რიგში მაინც, ვინაიდან ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონის ჩამოყალიბებაში და სინთეზში მონაწილეობას ხებულობს მიკროელემენტი იოდი. აი იოდის დეფიციტიდან გამომდინარე სწორედ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციაც ირღვევა, ანუ უფრო ხშირად ვითარდება დაქვეითებული ფუნქცია, რამაც აი ამ გართულებებამდე შეიძლება მიგვიყვანოს, რომ ჩამოთვალეთ. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს, ნუ იოდი თავისთავად დღეს ადრე არსებობდა ენდემური კერები, ანუ კერები და რეგიონები, სადაც უფრო მეტი იყო ამ ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიები, მაგრამ დღეს 21-ე მე-21-ე საუკუნემა მოგვიტანა ის, რომ გარემოში იოდის დეფიციტი ზოგადად ყველგან თითქმის პრობლემურია და ამდენად აქედან გამომდინარე თითქმის ყველგან, აი ესეთ განვითარებად ქვეყნებშიც კი, როგორიც არის ინგლისი, გერმანია, საფრანგეთი, იქაც კი პრობლემები არის უკვე ფარისებრი ჯირკვლის. ანუ ისე მიზეზებს ვუბრუნდები: ერთი, ზოგადად იოდის დეფიციტი გარემოში, იოდი ნალექების სახით მოხდება ნიადაგში, შემდეგ ნიადაგიდან განმეორებით ნალექების შემთხვევაში გამოირეცხება და ჩაედინება ოკეანეებში და ზღვებში. დღეისათვის ყველაზე მდიდარი არის წყლები, უფრო წყლები ძირითადად ოკეანისა და ზღვის წყლები, თორე სასმელი წყლები პირიქით დეფიციტია იოდის სასმელ წყლებში და აქედან გამომდინარე ნიადაგიც გაღარიბებულია იოდით და ამქედან მომდინარეობს ეს ყველა პრობლემა. გარდა ამისა დიდი მნიშვნელობა აქვს სოციალურ პრობლემას: არასრულფასოვანი კვება, ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონის თიროქსინის სინთეზში დიდი მნიშვნელობა ცილებს ენიჭება, ცხოველურ ცხიმებს,
ნახშირ წყლებს, მაგრამ გადაჭარბებული რაოდენ, ანუ აქედან გამოდინება ზომიერი ცხოვრების პირობები, სოციალური ფაქტორი გასათვალისწინებელია ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიებში. გასაგებია, რომ შესაძლოა ნებისმიერი ადამიანი მოხდეს ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია. არავინ არ არის, არავინ არ არის დაცული, რომ ვის შეიძლება დაემართოს ფარისებრი ჯირკვლის патологи, ну давати. Ну იკვეთება, მაინც ასე ვთქვათ, ძირითადი ადამიანების რისკ ჯგუფები, თუნდაც ასაკობრივი კატეგორიის მიხედვით. ანუ თუ არსებობს ესეთი რისკის ჯგუფები, ისევ გარემო საცხოვრებელი პირობებიდან და სოციალური პირობებიდან გამომდინარე. იმისათვის რომ აი ეს რისკი ავიცილოთ, ამიტომ არის რომ დღეს განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ორსულობის პერიოდში ორსულის გამოკლებას ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონზე. ეს როგორც წესი ჩადებულია, რომ აუცილებლად ყველა ორსული გამოკლეული უნდა იყოს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციას და შესაბამისად იგზავნება მერე სპეციალისტი ჩაერთვება და მკურნალობა უტარდებათ. წინააღმდეგ შემთხვევაში, ეხლა აი ნაყოფ მუცლად ყოფნის პერიოდში შეიძლება განვითარდეს სიკვდილიანობა, ნაყოფის სიკვდილიანობა, შეიძლება თანდაყოლილი კრეტინიზმი, თანდაყოლილი გონებრივი განვითარების ჩამორჩება და ნერვული სისტემის ხრეთ და სხვადასხვა სიმაღინჯები. ახალშობილებში თუ არ არის გამოკვლეული და თუ შესაბამის მკურნალობა არც დედაჩა უტარდა ორსულებში, ეხლა ახალშობილებსაც მშობიარობისთანავე უტარდებათ გამოკვლევა ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონ ფუნქციაზე. თუ არ მოხდეს და თავის დროს არ იქნა დასმული დიაგნოზი, ახალშობილიც უკვე პათოლოგიებით ვითარდება. ჰიპოთირეოზი, ანუ ფარისებრი ჯირკვლის დაქვეითებული ფუნქცია, გონებრივი განუვითარებლობა, ფიზიკური ზრდაში ჩამორჩენა და სიმახინჯები კიდევ ქვეყანა პათოლოგიები შეიძლება მოხდეს. გარდა ახალშობილებისა, ზოგადად ბავშვებში, მოზარდებში რამდენად ხშირია დღეს ეს? რა თქმა უნდა, მოზარდებში და ბავშვებში საკმაოდ პრობლემატურია. იყო ერთი პერიოდი სახელმწიფო პროგრამა, როდესაც სკოლებში ხდებოდა პირდაპირ ბავშვების შემოწმება ამ ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიებზე. ეხლა უკვე სახელმწიფო პროგრამა რეგიონებში აღარ მოქმედებს, მაგრამ უკვე იმდენად გაცნობიერებულები არიან თვითონ მშობლებიც და ექიმებიც, აი ოჯახის ეგიმებიც იმდენად არიან ჩართულები, რომ პატარა ჩივილის შემთხვევაში უკვე გამოკვლევაზე აგზავნიან და სპეციალისტთან აგზავნიან. ანუ პრობლემატურია როგორც ბავშვებისათვის, ასევე მოზრდილებისათვის. ქალბატონები, თქვენ არაერთი მიზეზი და სირთულები ახსენეთ, რაც შეიძლება გამოიწვიოს ფარისებრი ჯირკვლის დაავადებამ. თუმცა არის კიდევ რომ აი სწორედ ამ დაავადების გამო, ან ზედმეტი წონა აწუხებთ, ჭარბი წონა, ან ზედმეტი სისუსტე, ისე რომ ყველას ძალიან თითქმის ყველა ამ დროს როგორ რა მიმდინარეობს, რა მიმდინარეობა თითქმის ყველა სისტემა, საცოცხლო სისტემა ზიანდება ამ დროს. ჭარბი წონაც ძალიან ხშირად, ყველა შემთხვევაში არა, მაგრამ ძალიან ხშირად გამპირობებულია სწორედ ფარისებრი ჯირკვლის დაქვეითებული ფუნქციით. აქედან გამომდინარე შემდეგ მოდის გულისმხრი პრობლემები, მოდის მაღალი არტერიული წნევები, ხშირად მიმართავენ პირდაპირ კარდიოლოგს, რომ აი მე გული მაწუხებს და აღმოჩნდება, რომ კარდიოლოგი, რომელიც ახლა დღეს ყველა ძალიან კარგად აზროვნებს და სწორ მიმართულებას აძლევს, გამოიკვლიეთ ფარისებრი ჯირკვალი. და როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ჭარბ წონას, ქალბატონო ლილი? როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ჭარბ წონას ან ზედმეტ სისუსტეს? არა, ეს ახლა რა არის, იცით? ჭარბ წონას მიზეზი სხვადასხვაა. რადგან ამ დაავადებისგან? აი ამ დაავადებისგან გამომდინარე, ეს უკვე კურნალობა უნდა ჩაუტარდეს ფარისებრი ჯირკვალზე. სათანადო წლობის მანძილზე ჭირდება ზოგჯერ მკურნალობა. და შედეგსაც თუ პაციენტი მიყვება ბოლომდე ექიმს, შედეგსაც კარგს ხებულობ. დიახ, ვიდრე ჩვენ მკურნალობაზე და ამ დაავადების დიაგნოსტირებაზე გადავიდეთ, რამდენიმე სიტყვით მინდა თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარეს მითხრათ, ქალბატონო ლილი, რამდენად ბევრია ფარისებრი ჯირკვლით დაავადებულთა მომართვიანობა და გასულწერების შედარება როგორია? რა თქმა უნდა, სწორედ მაგი აღნიშნე, რომ დღეს იმდენად აი პაციენტებმა მოსახლეობაც ინფორმირებულია, რომ პრობლემატური გახდა ფარისებრი ჯირკვალი. ადრე რომ გეთქვა, თუნდაც აი 10 წლის წინ რომ გეთქვა, რომ შენ ფარისებრი ჯირკვალზე ანალიზი უნდა გაიკეთო, ან ულტრაბგერითი გამოკვლევა უნდა გაუკეთო, შეიძლება წინააღმდეგობა გაიქცეს. ეხლა თვითონ მოგმართავენ, ანუ ინფორმაცია უკვე
მოსახლეობაში არსებობს, არსებობს თვითონ სამედიცინო საზოგადოებაშიც, არა სპეციალისტმაც კი და უშუალოდ არა ენდოკრინოლოგმა მიიტანოს ეჭვი და ამდენად მომართვიანობა თავისთავად გაზრდილია, შედარებაც არ შეიძლება. ეს სადღაც და პათოლოგიაც ბევრია. Патологияც მომართვიანობაც ბევრი და პათოლოგიამაც იმატა. Да, რა შეიძლება დიაგნოსტირებას როგორ ახდენთ? Ну, დიაგნოსტირება საერთოდ სამედიცინო საქმიანობა, ექიმის საქმიანობა, გამოკითხვით პაციენტის, რა ჩივილები აქვს, ჭარბი წონა, კანის სიმშრალე, ყაბზობა, ანუ შეკრულობა, რომელიც ხშირად ძალიან დაუდგენელია და სხვადასხვა საშუალებებით მკურნალობენ, აი სწორედ ფარისებრი ჯირკვლის დაქვეითებული ფუნქციით შეიძლება მომდინარეოდეს, თმების ცვენა, მენსტრუალური ციკლის დარღვევა, ძალიან ხშირად მოგმართავენ აი სწორედ მენსტრუალური ციკლის დარღვევით, თმების ცვენით, შეკრულობას ვერ უკავშირები და ამ ჩივილებიდან გამომდინარე შემდეგ გამოკვლევა. ლაბორატორიული კვლევებიც არის ალბათ ხო საჭირო, ლაბორატორიული კვლევები და რა არის ლაბორატორიული ფარისებრი და თიროტროპული ჰორმონის გამოკვლევა. Ну ახლა მათი რიცხოვრები მაჩვენებლებიდან გამომდინარე ექიმი უკვე დასკვნას აკეთებს, მაგრამ თვითონ ფარისებრი ჯირკვლის სტრუქტურა აუცილებლად ულტრაბგერითი, ანუ ეხოსკოპიური გამოკვლევა შეიძლება გადიდებული ძაღლში შემთხვევაში წეღანაც აღნიშნე. გადიდება შეიძლება არც იყოს გადიდებული, მაგრამ ულტრასონოგრაფიური გამოკვლევით გინდება, რომ მას ერთი ან ორი კვანცი აქვს და ეს კვანცი იქ კიდევ თავისი დიფერენციაცია ხდება, შეიძლება ამ ეტაპზე უნებელი იყოს, შეიძლება სასწრაფო ოპერაციასაც მოეთხოვოს. ანუ ეს ორი ძირითადი გამოკვლევა, ულტრაბგერითი გამოკვლევა და ჰორმონების გამოკვლევა. დიახ, გასაგებია. ამ ხდება. Да, უკვე დიაგნოსტირების შემდეგ რა არა მკურნალობის როგორი მეთოდებით. რა თქმა უნდა, როცა ეხლა ძალიან დიდი მასალა, მაგრამ მე ორი სიტყვით ფარისებრი ჯირკვლის ძირითადად ორი სახის დაავადება ფუნქციიდან გამომდინარე. თუ მომატებულია ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია, იმას ეწოდება თიროტოქსიკოზი და სულ განსხვავებული ჩივის კლინიკა აქვს, ანუ წონაში კლება, ოფლიანობა, სიგამხდრე და როდესაც დაქვეითებულია ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია, მაშინ უფრო ეს მრავალფეროვანი სურათი გვაქვს და სწორედ უფრო ხშირად ეს დაქვეითებული ფუნქციისა და შესაბამისად, ანუ რა იწვევს დაქვეითებული ფუნქციას ფარისებრი ჯირკვალი თავის იმ საჭირო რაოდენობით ჰორმონს თიროქსინს ვერ გამოიმუშავებს. აქედან გამომდინარე ჩვენ გარედან უნდა შეუსოთ ის დანაკლისი ამ ჰორმონის და უნიშნავთ პრეპარატს, რომელიც შეიძლება წლებით მოიწიოს და პრეპარატის დოზირება ხდება ამ ლაბორატორიული კვლევის შედეგად რა მონაცემებიც გვაქვს. ანუ 60 თვეში ერთხელ ხდება გადამოწმება. აი მკურნალობის პროცესში კვებას რა მნიშვნელობა აქვს ქალბატონური და რა სურჩევთ ამ დროს? მკურნალობის პროცესში ერთხელ უკვე აღნიშნე, რომ ნორმალური, რაციონალური კვება, როგორც ყველა დაავადების დროს ამ შემთხვევაშიც აუცილებელია, მაგრამ აი ხასგასმით რო თქვათ, რომ რაღაცა განსაკუთრებული კვება ჭირდება, როგორც დიაბეტიკებს რომ უნიშნავთ გარკვეულ დიეტას, ეს არა, მაგრამ და მე კონკრეტული აკრძალვები არსებობს ამ დროს მაინც ყველაზე აი რეკომენდაცია ეწევა ზღვის მცენარეებს, ზღვის კომპოსტოს, ლამინარიას, თევზის კონს და თევზის პროდუქტებს ოკეანისას და ზღვისას. იმიტომ ყველაზე დიდარი იოდით აი ეს წყლებია სწორედ და აქედან გამომდინარე იქ მოპოვებული საკვებიც უფრო სრულფასოვანია ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიების უთორე. ისე კონკრეტულად ნაკლებად რომ შეიცავს იოდს, არის ხარიბია, ნუ ეს სხვადასხვა ყველაზე დიდარი მაინც იოდით, რომელიც თიროქსინის სინთეზში ხელს უწყობს ორგანიზმში, ეს არის ზღვის პროდუქტები. და უკვე მკურნალობის შემდეგ რა წესები უნდა დაიცვან, ანუ რა რჩევებს არ მისცემთ? არაფერი, განსაკუთრებული წესები ის არის, რომ ხანგრძლივად მკურნალობა ჭირდება, კვანძები არის ყურადსაღები, რომ არ გადაგვარდეს, ანუ მისი სიმსივნეთ გადაგვარება არ მოხდეს, ფუნქცია უნდა კონტროლდებოდეს, ეს ინდივიდუალურია, ზოგ 3 თვეში ერთხელ, ზოგ 6 თვეში ერთხელ ვიბარებთ, ყველაფერი ინდივიდუალურად, როგორი ლაბორატორია და ულტრაბგერითი შედეგები გვაქვს. ჩვენი გადაცემის დრო თითქმის იწურება ქალბატონული და ბოლო კითხვას დაგისვამთ იმისათვის, რომ თავი დავისხვიოთ ფარისებრი ჯირკვლის დაავადებისაგან. რა რჩევებს მისცემდით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს? ხო, ეს დღეს ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია, ანუ დაავადებები ზოგადსაკაცობრიოა.
და თავი დავიცვათ, აუცილებელია გამოკვლეული იქნეს, იკვლევდნენ როგორც ჰორმონები და მაინც ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ უნდა იყოს. თუ პათოლოგია, თუ პათოლოგია არ არის, მაგის პროფილაქტიკური ღონისძიებები ერთი პერიოდი იყო, კომუნისტების დროს იყო, ანტისტრუმინი ეძლეოდათ, იოდი შემცველი პრეპარატი. დღეს რატომღაც ეს აღარ ხდება, მერე კაფსულები იოდირებული, მერე იოდიანი მარილი შემოვიდა და არ ვიცი ახლა ისევ სრულფასოვანი კვება რა. მაინც მიდივართ იქამდე, რომ სრულფასოვანი კვება ასაჭირო. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო რილის გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო რჩევებისთვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენ ფარისებრი ჯირკვლის დაავადებაზე ვსაუბრობდით და საინტერესო რჩევები ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმმა ენდოკრინოლოგმა ლილი კაკოშვილმა მოგცა. უნდა დაგემშვიდობოთ, მომავალ ხუთ შაბათს შევხვდებით ჩვენ ერთმანეთს ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად, რა თქმა უნდა. ჯანმრთელობას გისურვებთ, ნახვამდის.